გამომგონებელი კაცი ვარ. ყველაფერს ვიგონებ. ვიგონებ იმას, რაც ჯერ არ გამოუგონებიათ და იმასაც ვიგონებ, რაც უკვე დიდი ხანია გამოიგონეს. ვიგონებ იმას, რაც არ ღირდა გამოგონება და იმას ვიგონებ, რისი გამოგონებაც შეუძლებელია. ერთობ გამოუსწორებელი კაცი ვარ. გამომგონებელი კაცი. და საკუთარი თავი გამოვიგონ. წოდებული ქოაჩემს ხელში. ისტორი. ასე გამოვიგონე წერაქვი. რადგან ჩემი თავი ფეხზე მდგარი გამოვიგონე. გამოვიგონე სკამი, რომ ჩამოვჭდარიყავი და სხვა გამოგონებები გამომეგონებინა. შვენიერი მაგი დედას კამი გამოვიგონე. მაგრამ გამოსაგონებელი კიდევ ბევრია. ძილში უქმად ვერ ვიქნები.
ამიტომ სიზმარი გამოვიგონე. გამომგონებელი კაცი ვარ და როცა რამე სიყვარულით აკეთებ, ყოველთვის განსაკუთრებულად გემრიელი გამოდის. მე ყველა ჩემს გამოგონებას სიყვარულით ვიგონებ. გამომგონებელი კაცის ვალიც ეგ არის. ყველა თავისი გამოგონება ისე გამოიგონოს, თითქოს ეს მისი უკანასკნელი გამოგონება იყოს და მთელი გამომგონებლური სიყვარული მასში ჩადოს. Thank you.
კი ვარ გამომგონებელი კაცი, მაგრამ გამომგონებელისათვის შეუფერებელი ერთი ნაკლი გამაჩნია. ყველა ჩემი გამოგონება ძალიან მიყვარს. ვიფიქრეს საინტერესოა რა დრო დავუთმე ჩემს გამოგონებას თქო და საათის გამოგონება გადავწყვიტე. ერთობ გამოუსწორებელი კაცი ვარ, გამომგონებელი კაცი. ჯერ იყო და საკუთარი თავი გამოვიგონე. მერე ყველაფერი რისი გამოგონება ღირდა და არ ღირდა. მერე ერთი მთა გამოვიგონე. მთის ძირას ერთი ქოხი გამოვიგონე. შემდეგ მშვიდი ცხოვრება გამოვიგონე და მთის ძირას ქოხი რომ გამოვიგონე, იქ დავიწყე ცხოვრება. გაიგეს რომ გამომგონებელი კაცი ვარ. მოვიდნენ და მთხოვეს: ჩვენც გამოგვიგონეო და მე ყველანი თქვენ გამოგიგონეთ. ბოლოს უსასრულო გზა გამოვიგონე და გზას გავუდეკი და მომინდა რომ თქვენც გამოიგონოთ თქვენი გზა.